ხაზი ახლა რაც დაამატეს ძალიან მნიშვნელოვანია. არა მარტო ჩემთვის, არამედ ყველა იმ ახალგაზრდისთვის, ვინც დადის თბილისში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი დაამატეს. კურიერ 3 საათზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. თანამედროვე გეოპოლიტიკური პროცესების სამხრეთ-კავკასიური განზომილება ეროვნულ ბიბლიოთეკაში სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. შეხვედრაზე ყურადღება გამახვილდა მსოფლიოში მიმდინარე გეოპოლიტიკურ ცვლილებებზე და ამ პროცესში ქვეყნის პოზიციონირებაზე. განიხილეს საქართველოს უსაფრთხოების, ეკონომიკის, სასურსათო და სავაჭრო მიმართულებით არსებული გამოწვევების საკითხები. ჩვენი ასოციაცია ყოველთვის თანამშრომლობს შესაბამის დარგობრივ უწყებებთან, პარლამენტთან და ყველას მივაწვდით ჩვენ შეხედულებებს, ჩვენ წარმოდგენებს. ჩვენი ამოცანა არის აი ამ გლობალურ ტრანსფორმაციის პროცესთან და პროექტებთან მიმართებაში შევიმუშაოთ ჩვენი მიდგომები, ავაწყოთ ეგრეთ წოდებული კოგნიტური რუკა ჩვენი ქვეყნისათვის. ნებისმიერი დარგის სპეციალისტები ცდილობენ, ვისაც თავის სამშობლოზე და ქვეყანაზე გული შედგება, ცდილობენ.